მოგესალმებით. მეგონა რომ არჩევნებით გამარჯვებული ხალხი რჩება. თუმცა საქართველოში დიდი ხანია შებუნებულია. გამარჯვებული მაშინ იქნება ხალხი, როდესაც იცის ვინ იყრის კენს და ვის რა პროგრამა გააჩნია. მე ესეთი შეშინებული წინა ორი ხელისუფლების კანდიდატები რომ არიან, სოფლიოში არ ვიცი პრეზიდენტობის კანდიდატები ასე შეშინებული. მე ვერ წარმომიდგენია, როგორ უნდა ესაუბრონ ისინი ან ამერიკის პრეზიდენტს ბატონ ტრამპს, ან ევროპის ქვეყნების პრეზიდენტებს, ან რუსეთის პრეზიდენტს, როდესაც ეშინიათ თავის თანამემამულეებთან ხალხის წინ დადგომა და საუბარი. ბოლო დღეებმა დამარწმუნა, რომ ორთავე ეს პარტია არის ის ძალა, რომელმაც მოირგეს საკუთარ თავზე საარჩევნო სისტემა, მოირგეს საკუთარ თავზე კონსტიტუცია და რეალურად კანონიერად აკეთებენ ყველაფერ იმას, რაც დამანგრეველია ქვეყნისათვის. ინტელიგენცია გაიყო ორ ნაწილად. რაც სამწუხაროა, ერთი სახელისუფლებო და მეორე ხალხის ინტერესების გამომხატველი. დღემდე ვიცოდი, რომ ინტელიგენტი არის ის, რომელიც ხალხს იცავს ხელისუფლებისაგან. ნახე საქართველოში ინტელიგენციას რომ ეძახის და ინტელიგენტი რომ ქვია, ადამიანი არაერთი და ორი, რომელიც ხელისუფლებას იცავს ხალხისგან. ეს არის ძალიან სამწუხარო და ძალიან მიუღებელი. მე პირადად დიდი პატივისცემა დაუდასტურე რამდენიმე პიროვნებას, რომლებმაც ბოლო პერიოდში ქებადიდებით აავსეს როგორც ნაციონალური მოძრაობის, ასევე ოცნების პრეზიდენტობის კანდიდატები. ხელობაში მყავს ბატონი პაატა ბურჭულაძე, ძალიან საინტერესო პიროვნება და მეგობარი, რომელიც მხარს უჭერს სააკაშვილს და პრაქტიკულად სააკაშვილი იყრის კენჭს და არა ის კანდიდატი, რომელიც იქ წარმოდგენილია. ვესაუბრე ჩემთვის საყვარელ პიროვნებას, პოეტს ბატონ რეზო ამაშუკელს, რომელმაც ისეთი რამ დაწერა, რომ შემაძრწუნა, რომ თურმე იმ ქალბატონს თუ არ ავირჩევთ, სისხლის დაიღრება ქვეყანაში. ვესაუბრე ჩემს მეგობარს, საყვარელ პიროვნებას, ბატონ ზურაბ ყიფშიძეს და გადმოგცემთ ამ საუბრის შედეგებსაც, მას საუბარსაც და ბატონ ლადო კახაძეს, ასევე ჩემს მეგობარს და ახლობელ პიროვნებას. მე არაფერი თხოვნა არ მაქვს მათთან, ეხლა ვიმეორებ ტელევიზიით. ბატონებო, სადაც გინდათ იქ დადეგით. მე მინდა გითხრათ, რომ თუ დაპირისპირებული პარტიების კანდიდატი გაიმარჯვებს, სისხლის ზღვა იქნება მაშინ. ორი დაპირისპირებული ძალა, ყოფილი ხელისუფლება და დღევანდელი ხელისუფლება. თუ საქართველო გინდათ, უნდა გინდოდეთ სხვა კანდიდატის გამარჯვება, ისევე როგორც ეს ინტელიგენციის აბსოლუტურად უდიდეს ნაწილშია დღეს გამეფებული ეს აზრი. თბილისობის დღეებში უამრავ ადამიანს შევხვდი, რომლებიც ამბობენ, რომ დავიღუპებით თუ დაპირისპირებული პოლიტიკური ძალების კანდიდატი, რომელიმე კანდიდატი გამარჯვებს. აი სისხლის ზღვა მაშინ იქნება. სისხლის ზღვა აცილდება ქვეყანას მაშინ, როდესაც ამ ორი პარტიისაგან განთავისუფდება საქართველო. ეს არის რეალობა. ეს არის ჩემი ყველაზე მთავარი მესიჯი და ყველაზე მთავარი განცხადება. მე მიმართავ მოსახლეობას. თქვენ თუ გინდათ ქვეყანა, თქვენ თუ გინდათ, რომ შეიცვალოს ქვეყანა, ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების წარმომადგენელმა ან ერთმა ან მეორემ არ ან ვერ უნდა გაიმარჯოს. სხვა შემთხვევაში ქვეყანაში იქნება გაცილებით მძიმე და რთული მდგომარეობა. მე რა ვთხოვე ჩემს მეგობრებს, ვისაც ვესაუბრე? მე არაფერს არ გთხოვთ, გარდა იმისა, რომ სასაუბროდ დაჯდნენ ესენი და მე გადაწყვიტეთ, ვის მიცემთ ხმას. რა იცით თქვენ ჯერ ვის რა პროგრამა აქვს? მე ჯერ ერთი წუთი არ მქონია დრო რომელიმე ტელევიზიაში ჩემი პროგრამის წარდგენისთვის, თუ არ ჩავთვლით გამოსვლას ობიექტივში. ნუ ეს სხვა მიმართულების იყო და მე პროგრამა იქაც არ წარმოდგენია. ვამბობ ხმამაღლა,
ჩვენ გვაქვს მეცნიერებთან ერთად დამუშავებული დიდი პროგრამა და მომეხმარეთ ბატონო რეზო, ბატონ ჩემს აყვარელ ბატონ რეზო ამაშუკლის მემართავ. ბატონო პაატა, ბატონ პაატა ბურჭულაძეს მემართავ. ბატონ ზურაბ ხეფშიძეს მემართავ, ბატონ ლადო კახაძეს მემართავ. მომეხმარეთ იმაში, რომ თქვენი კანდიდატები, თქვენგან დაცული და თქვენ დარეკომენდირებული კანდიდატები დაჯდნენ ჩვენთან სასაუბროთ, დავდგეთ ხალხის წინ, წავიდეთ თუნდა დავიწყოთ ქუთაისით და მე ვისაუბრებ იმაზე, რა გამიკეთებია და თქვენ ისაუბრეთ იმაზე, რას გააკეთებთ. თუ თქვენ რასაც გააკეთებთ, მეტი იქნება, ვიდრე მე გამიკეთებია, ხელს ჩამოგართმევთ და გეტყვით, რომ თქვენ გიჭირთ ხარს. მომეხმარეთ ბატონებო ამ საკითხის ორგანიზებაში. მე ვფიქრობ საქართველოზე და ქვეყნის გამარჯვებაზე და რა საკუთარ გამარჯვებაზე. მე მინდა, რომ ხალხმა იცოდეს, ვის რა პროგრამა აქვს. თუ არ იცის ხალხმა, ვის რა პროგრამა აქვს, ეს არის სიბნელეში არჩევნები. სიბნელეში და სიყალბეში აცხოვრებს ყველა პარტია, რომელიც დღემდე იყო მოქალაქეთა კავშირის ხელმძღვანელობა იყო ეს, ნაციონალური მოძრაობა იყო. მისი დღევანდელი ნაგლეჯებია თუ ქართული ოცნება, მოჩვენებითი კეთილდღეობის გარემოში აცხოვრებენ ხალხს, ყალბი დემოკრატიის ქვეყანაში. ეს უნდა დამთავრდეს. ეს დამთავრდება მაშინ, როდესაც პრეზიდენტობის კანდიდატები დავდგებით ერთად ხალხის წინ, ხალხს თვალებში შევხედავთ, უპასუხებთ მათ შეკითხვებს და ამავდროულს ვიტყვით ჩვენს პროგრამასაც. ძალიან სასიამოვნოა, რომ ხუჩაბაც ერთი ასეთი შეხვედრა იგეგმება. ჩვენ ხვალ გვაქვს შეხვედრა ბორჯომში, ჩვენი პროგრამის წარდგენა ძალიან კონკრეტული. უსერიოზულესი პროგრამის წარდგენა არის ხვალ ბორჯომში, რომელსაც ჩვენ ჩვენს გუნდთან ერთად წარვადგენთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ტელევიზია შეძლებს იქ მოსვლას, იმიტომ რომ ეს სრულიად განსხვავებული პროგრამა, ჩვენ სრულიად სხვა პოლიტიკურ კულტურას თავაზობთ, საზოგადოებას, ხალხს, მოსახლეობას, სრულიად სხვა პოლიტიკურ კულტურას თავაზობთ ქვეყანას, იმიტომ რომ ჩვენ ფიქრობთ ქვეყანაზე და ქვეყნის გამარჯვებაზე და არა საკუთარ გამარჯვებაზე. ბურთი თქვენს მოედანზეა. როგორც სახელისუფლებო ინტელიგენციას მოგმართავთ, თქვენ ყველანი მეგობრები ხართ ჩემი, ხო გადამიარეთ, ხო მებრძვით, მე პასუხობ კეთილად, სიყვარულით და პატივისცემით. არაფერს არ ვითხოვ. ვისაც გინდათ იმას მიეცით ხმა, უბრალოდ მოგვეცით საშუალება იმისა, რომ დავჯდეთ თქვენს კანდიდატებთან. და კიდე ერთი. მეცნიერებათა აკადემიამ ერთხელ გააკეთა განცხადება, როდესაც უაღრესად საინტერესო პიროვნება ბატონი ვასაძე გამოვიდა მათთან. და ვასაძის ხმა დღეს ძალიან სერიოზულად არის, როგორც იტყვიან, გასაანალიზებელი, რასაც ის აკეთებს დღეს. და მაშინ თქვენს რო ჩვენ ვიწვევთ ასეთი დისკუსიებისთვის პრეზიდენტობის, ესა ვიწვევთ პოლიტიკოსებს. ძალიან კარგი იქნება, თუ საარჩევნო კომისია ან ჩვენი წარმომადგენლები გავაკეთებთ იმას, რომ მეცნიერებათა აკადემიაში მივა პრეზიდენტობის ყველა კანდიდატი, მეცნიერებს, ინტელიგენციის წარმომადგენლებს ექნებათ საშუალება დაუსვან კითხვები და ეს გადაცემა იქნება პირდაპირ სატელევიზიო გადაცემით. თუ ხალხი გაიგებს, ვის რა პროგრამა აქვს, დამთავრდება საქართველოში ნაციონალური მოძრაობაც და ქართული ოცნებაც. თქვენ ნიღბავთ ყველაფერს, თქვენ სიყალბეში აცხოვრებთ ხალხს, თქვენ გეშინიათ, რომ აჩვენოთ ხალხს, ვის რა პროგრამა აქვს და რომ გეშინიათ, ამიტომ გეუბნებით, რომ ფშიშარების დრო არ არის ქვეყანაში. ქვეყანაში არის ძლიერთა დრო. მოვა ეს ძალა, გინდათ თუ არ გინდათ, მაინც მოვა ეს ძალა. და ოლიგარქიის ბატონობა ამ ქვეყანაში დამთავრდება.